ქვეღნიერებამ უგუნურად ჩამithვალა ის გზა, რომელიც ავირჩიე, მაგრამ რა ბედნიერი ვარ, მამი. რა ბედნიერი ვარ, რომ ჩემი ახალგაზრდობიდან ამ უგუნურებას გადავეცი თავი. რა ბედნიერი ვარ, რომ სხვა გზა არ ავირჩიე. რა ბედნიერი ვარ, რომ თავიდანვე შენი სახის ძიება დავიწყე. იცით, ძვირფასებო ღმერთის გზები. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები ზოგჯერ არ აფასებენ, არ იაფდება არასოდეს. ღმერთის გზებს მისი ძვირი ფასი ყოველთვის რჩება. ეს არის მარგალიტი, რომელიც არის ჩაფლული, რომ უნდა გაყიდო ყველაფერი, რომ შეიძინო. შეიძლება მოხდეს ისე, რომ წარმოვიდგინოთ რაღაც ვირტუალურ სამყაროში, არც ერთმა ადამიანმა არ იპოვოს ეს მარგალიტი, არ გაყიდოს ყველაფერი და არ მოიძიოს, მაგრამ ის მარგალიტის ფასი მაინც არ დაეცემა. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ იყვნენ ადამიანები, რომლებმაც იმ მარგალიტის გამო გაყიდეს ყველაფერი. ღმერთის გზები არის მოფერების გზები. ღმერთის გზები არის ძიების გზები. ღმერთის გზები არის სიყვარულის გზები. ამ გზას ვერ გაივლი ხელოვნურად. უმაღლეს სასწავლებლებში ხარისხებს იცავენ ლიდერობის 15 საფეხური, მენეჯმენტის 5 ფუნქცია, 15 საფეხურით, 5 ფუნქციით ვერ გაივლი ამ გზას. ამ გზას გაივლი წყალზე სიარულით, ამ გზას გაივლი სიყვარულით, ამ გზას გაივლი ნდობით. ამ გზას სხვანაირად ვერ გაივლი.